ვისクイ સુმა შემდებარე ყოველწმინდა ღვთისშობლის მიძინების სახელობის თავმჯდომი დავით მჭობაძე. დავით მჭობაძე სამამა დავით ილოცავთ დღევანდელ დღეს, აი ცდილოთ, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ნდა ვისაუბროთ რა თქმა უნდა დღევანდელი დღესასწაულის შესახებ. ილოცავთ კიდევ ერთხელ პირველ რიგში დღესასწაულს როგორც თავთან მოციქულებს ასე მოიხსენიებს ეკლესია პეტრესა და პავლეს. დღევანდელი დღის მნიშვნელობაზე საუბريط დავიწყოთ ჩვენი დღევანდელი დილა. და ვიხარია ყოველას იმიტომ რომ განსაკუთრებული წმინდანები არიან მოციქულები პეტრე და პავლე მოციქულები ა რა თქმა უნდა ჩვენ ყველა მოციქული გვიყვარს ყველა მოციქულს პატივს სცემს და საუკუნეების განმავლობაშიც ეკლესია ამისე განაკოთ და განაჩინა თავისი ტიპიკონი რომ ამ მოციქულს განსაკუთრებული სახსენებელი და დღე განუჩინა მართალია სხვა ადგილებში მოყვაწევობდნენ და ამ დინ მიჯერ იყვნენ შეხუდლები ერთმანეთს, მაგრამ იმ დენად გავს მათი მოღვაწეობა ერთმანეთს, რომ ეკლესია მათი ხსენება ერთ დღეს განაჩინოს. თუმცა ძალიან დიდი არის ივანე ხვთის მეტყველი, ანუ სხვა კუთხით უნდა განვიხილოთ ივანეს მოღვაწეობა, მაგრამ აი missionerული გზა ქადაგება ადამიანთან მოქვცევა ეკლესიების დაფუძნება, ქრისტეს სიყვარული თავგანწირვა მოწამეობა, აი ეს ის გამოვლენებები არის, რომლებიც აი ამ 40 წელს ყველაზე მაღალ ადგილს განუჩინებს ეკლესიაში აა დავიწყოთ პეტრე მოციკულით, შევეხოთ წილედით მის მათ ცხოვრებას. ნუბრებია сахарებაში, ნუ პავლე არ არის მოხსენებული, რადგანაც ანდროსის დევნილ და ქრისტიანებს აა და сахарება საუბრობს პეტრე მოციკულის შესახებ. ის қарზე და წირვაზე თურქის ძроз აღმოკითხული იყო. холсыз эти арсбити да გამოкөтელიан петре моцикулис пиронების сахарება პირველი ეს იყო როდესაც უფალმა შეკითხვა დაუსვა моцикуლებს რომ ადამიანები რას ნმობენ ჩემზე ზოგმა თქვა რომ შენ ხარ თითქოს ილია თითქოს იერემია ზოგი ამბობს შენ სხვა წინასტარ მეტყველი აი ამ დროს პეტრე აგიმაღლებს მას არავისთვის არ მოусმენია მას ეციურმა მამამ გამოუცხადა მას ცხოვრყოფელი სიტყვისenkhar ქრისტე ზევთისაც ყოველიც დაუფალიეთყვის მას რომ ეს შენ გამოგიცხადა ზეციურმა მამამ араხორცთა და სიສყდა арамец ზეციურმა მამამ და სწორედ ამ წმენაზე დააფუძნა უფალმა თავისი ეკლესია ეკლესია რომელიც მოწოდებული არის თითოეული ადამიანის გადარჩენისთვის ეს არის კათოლიკე საყოველთაო ეკლესია რომ შენ ხარ ყلدე და ამას ყلدესაც დააღვა შენო ეკლესიაი ჩემი და კენი ჯოხეთისანი ვერ ერეოდიენ მას. აი ამ წმენას ვერაუნი ვერ შეეხება. ის შესაძლოა პროტეგანმელობაში შემცირდეს მსწმენი ადამიანების რაოდენობა, ბუნებრივია მეფზოლი ეკლესია დევნაში იქნება და იყო ყოველთვის, მაგრამ ეკლესია ყოველთვის იარსებებს რაღაც მასშტაბურობით მაინც და რა თქმა უნდა ეს ჩვენ ზიარის დამოკიდებული თუ როგორ გაიშლება ეკლესიის ეს წმენა. და როგორ სახელს მოიხვეჭავს და რა შედეგებს დადებს ეკლესია თოლი ჩვენთაგანის პეტა პირი მოვალეობა არის ეს პეტრე მოციქული ყო საউცრად უბრალო წმინდა როდესაც მაცხოვარმა მოუწოდა მას ოდენერთი მოწოდების შემდეგ აყვება მას პეტრე ხომ ეთქვის რომ შემომიდექი მე და ამიერიდან იქნები შენ ადამიანთა მონადირე და იმდენად დაუმახინჯებელი იყო это разгонябатагули, რომ აი ამ მოწოდებას იმას ეციურ მოწოდება დაინახა და გაყვა მას ხორც. ყველაფერი დაუტევა მან. ძალიან ძიმე იყო ის გზა, რომელსაც უნდა გაეულოთ мотоциკლებს, მაგრამ აი თანდათანობით პავლეს შემოთხობაში ეს მეხსეულად მოხდა მაგრამ პეტრე თანდათანობით უკვე ხვდება იმას რომ ეს ის იყო ეს მისია იყო რომელიც მისთვის იყო დააბადებული და შექმული დრო წმინდანების ხოვრებას მთმავრების მოციქულები ზოგადად იმ კუთხით არის გამოსაკვეთი რომ გამოსაყופי რომ ისინი თან ხდებიან ძალიან დიდ ღვაწლს იგივე და პირველადსაც მინდა გავიხსენო ხუთი წმობელი, როდესაც მან მიიღო უצღება გაბრიელ მთავარანგელოზისგან, ის დათანხდა. აი ამ ყველაფერს რომ ის გამხარ იყო უფლის დედა, თელი სამყაროს მეოخي, ახამ ხევალი უფლისაი მეყავნ მე სიტყვებს შენ ისაო. ანუ ასევე არის სათქმა და პაულეს შემთხვევაშიც. აა მას შემდეგ რაც პეტრემ ადამიანურ ზრდურების გამო ის jetzt nochmal და უშواس ამ გესტო არ ყო ქრისტე. მან ცხારે შემლები და სინანულით ჩამოიწმინდა და ჩამოირეცხა ეს სოდვა და უფალსაც არ დაუტოვებია მონანული მოციქული, რომდესაც აღთგამ ყოდრეთით და ეცხადება ის მარიამ მაგდალინელს პირდაპირ ესე ეტყვის რომ წარვე და უთხარ ჩემთან მოციქულთა და პეტრეს ანუ განსაკუთრებული როლი ქონდა ყოველთვის დაკესრებული პეტრეს ის იყო ყოველთვის სიმართლის армасруლებელი და განმაცხადებელი როგორც ეს კესარია ფილიპის გზაზე დადასტურა თავისი პარადოლი აღიარებით. როდესაც უფალი აღთ გამოკudrait თიბერიის გზაზე გამოიცხადა მოციქულებს, აი აქაც განსაკუთრებული ყურადღება მიაქცია მან პეტრეს სამგზის კითხა მას, სიმონ იონაისო გიყვარმია და სამივეგზის პეტრემ ამჯერად უკვე ძალიან დიდი თამდაბლობით და ისევ და ისევ მას ამინდობით უთხრა რომ ო პავლო შენ ყოველი უצი ყოველიცი რამ თუ მიყარ შენ და აი აქ უკვე განუჩინებს აი მარადილ მისიას მაცხოვარი იესო ქრისტე თუ გიყარوار მე დამცხсэн ყოვარნი ჩემნი აძლვენ კრაუნი ჩემნი და მართლაც ისე წარმართა პეტრეს ხოვრება და ისე წარმართა მან თავისი ხოვრება რომ უდიდესად იყო მოღვაწე მის სამცხოზესულიერ შვილებსე და სიტყვები რომელიც საციკროს ახარების დროს გააშღერა ფალმა პეტრეს მიმართ რომ შესაძიც იყავში ნახალდაზრ და სადაც გინდოტი და გინდოტად ადიოდი ხოლო შესაძაც დაბერდებინ სულიერად უკვე მოწიფულობას მიაღწევ სხვა წაგიყვანს შენ იქ სადაც შენ არ გინდა და განიფქნე ხელნიშენი და შეგარწა შენ ნუ აუწקבდაო როგორც ივანე მხარებელი ბزانებს თუ როგორ ვითარებაში და რანაირ სიკვდილით უნდა აა დაეტოვებინა მას მიწიერი სიცოცხლე და ეს ერთ-ერთი ესეთი ეპიზოდი უკავშირდება პეტრეს რომდესაც ის რომში იმყოფებოდა მას უფალი იესო ქრისტე გამოცხადდება რომელიც ჯვარცმისთვის მიდიოდა აა რომში და უფალი ეტყვის რომ ისევ და ისევ ჯვარცმისთვის მეყვა უფალო რომში და იქვე გაახსენდება რომ ეს მისი მისია იყო, მისი ღვაწლი იყო, რომ მოწვნული იყო, მისი მიციერი ცხოვრების დატევების შამი და ისცაოდა თავდაყირა მოითხოს, რომ გააეკრან ჯوارზე. მას რა თქმა უნდა აი ეს მსნეობა, რომელიც მისმა მაცხოვარმა რომ მრევლთან ყოფილიყო, მრევლი გამოეძართა აი ამ გზას ირჩევდა ის ყოველთვის და ბოლო მომენტშიც ეს გზა ირჩია, მაგრამ უკვე მოწვნული იყო მისი ღმერთთან წარდგომის ჟამი, რომ მaraduli გვერგვინი მიეღო მას და ესე нам таврепс из мис могуоцелба петремоцикулма агвитова ჩვენ 2 сауцари католике епистоле садат цар моачен цодвис та симартлис арс гадмоцем сим реалобас рац ман ганиса да таборисптазаром твит мхилвелни виқави ჩვენ уфлистидебулебисао дамтели ахали ахтмис саидумло дамсахуребо да мисия моцемული гокс петремоцикулис ოდен мокле ситуаш ентели ахали ахтмис формулиреба ткен унда гахтит сахтობულნების тана ზიарни აი ეს არის სწორედ ჩვენი მარადიული მისია. არის ღვთის მონობა, ამის შემდგომ ჩვენ გადავდივართ ჩვენი მეგობრობაზე, ამის შემდგომ ღვთის შვილობაზე და აი ბოლო საზომი ეს არის დამხობა, რისთვისაც შექმნილი არის титуული ადამიანები ხატებისთვის და მსგავსებისთვის. პეტრომოციკულის საყვერელი წაფეიყო მარკოზი, მარკოზ მახარებელი და უშუალოდ პეტრომოციკულის ა კარნახით დაწერამანის сахарება, რომელიც მოკლედ ლაკონურად მოგვითხრობს ქრისტეს მოყვაეობას. პეტრე მოციკული, ანუ თე კაფიოჩანს საქმე მოციკულთაში, როდესაც სული წმინდა გარდამოვიდა მოციკულებსე, აა, აკაც გამოკეთილად, ნუ ეს ლიდერად მოციკულთა ლიდერად ჩამოყალიბდა პეტრე და აა მის გადაგებას მოყვა 3000 ადამიანის მოქცევა და მონათვლა. холо მეორე შემთხვევაში, როდესაც იеруსალიმის წესთან პეტრემ და იოანემ კოჭლი ადამიანი განკურნეს, მის გადაგებას უკვე 5000 ადამიანის მოწევა მოყვა და ნუ საქმე მოციქულთა ეს არის ისტორია პეტრე და პავლე მოციქულებისა და იმენა დიდი მადლი ქონდა პეტრეს რომ ვისაც კი მისი ჭრილი შეხვდებოდა, ნუ მოჭრილავდა, მისი ჭრილი მეხსეულად იქურნებოდა სネულებისაგან და ეშმაკები განდევნებოდნენ გარბოდნენ а эти диди угазейი იყო პეტრო მოციკული, როგორც ვთქვით, მან 67 წელს царmartin იმპერატორის ნერონის დროს ა რომში მოწამეობრივად დაასრულა მისი мицიერი სიცოცხლე. შევეხოთ პავლე მოციკულსაც. პავლე მოციკული იყო უკიდეგანოდ განსწავლული ძველი აღთმის რჯულში, მისი მოწყვარი იყო знаболи მოწყვარი гамалиели, რომლის ფეხებთანაც იყო პავლე гаזרдили. თან სანამ გამოიცხადებოდა მას უფალი, ის იყო თეორიული ღვთისმეტყველი, ეს შეიძლება ითქვას დევნი და ქრისტიანებს დაჯერება ქონდა იმისა, რომ ეს იყო სექტა, მაგრამ მაშინ როდესაც ის დამასკოში მიდიოდა, თავადვე გამოიცხადებდა მას უფალი იესო ქრისტე და ეტყვის მას, რომ საულ საულ რაისა დევნიმე. და თავადვე ამბობს, რომ მე კაც და მე და კაცთან ადამიან მოგებული ეს უცხება ეს ახარება. თან ძალიან საგულისმოვარეა ეს ის, რომ აა ქრისტიანობამ რო ქრისტიანობამ რო დაიწყო გავრცელება, ერთისლი შემდე ხდება პავლეს მოクセვა და თან იმის ფონზე რო მის დევნი და ქრისტიანებს და რა უნდა მომختار იყო ხო მის სწავლებაში რო აი მეხselectedValue ის გადაგცეულიყო აა ქრისტეს გულმხურვალე მქადაგებლად და მართლაც ქრისტეს გადაგებისთვის თავი გაეწირა. ძალიან დამაჯერებელი იყო პავლეს ქადაგება, ამიტომ წინ და წინვე განუსაზღვრ amas უფალმა რო ტვისტომები ან ებრაელები არათავსიდებენ შენს ქადაგებას და ნათესავთა შორდილთა მიგავლინო შენო და მართლაც პავლე როგორც წარმართ მოძღვარი ეკლესიის და ეკლესიების დაამფუძნებელი ესე წარმოჩნდა ძალიან დიდი არის პავლეს მოღვაწეობა კორინთელთა მიმართ მეორე ეპისტოლეში ეს არის გამოყოფილი ადგილი მისი მოღვაწეობიდან მოკლედ აღწერს რა თქმა უნდა მის მოღვაწეობას ჩამოთვლილი არის ის აი მართლაც განუმეორებელი ღვაწლი რომელიც იწირთა ამ ადამიანმა დენად უპოვარებაში ცხოვრობდა ძალიან ხშირად გვertხიც ამдень ხובით ჩაკოლვასაც ვერ გადაურჩა ჭირნი ავაზრთაგან ჭირნის მათ მტყולართგან არხვა ლოცვა ღვიძარება შიმშილი ყინელი ამ ყველაფერს ემატებოდა ეკლესიების დაფუძნება თან წერილობითი კუთხითაც ყველაზე მეტად მოგვაწე პავლე არის 27 წიგნიდან 14 ეპისტოლე სწორედ მას دەმოდის так я тебе амбос, რომ ის იყო ძალიან დიდი стенით, ასე თქვა, снеулеба танжау და მას დიანгелოზი сатана მომივლინა მე უფალма, რომ აი ამ დიდი გამოცხადებების და მადლის ფონზე, რომ არ აგვიმაღლო. მამები ვერსაუბრობენ ხე რა კონკრეტულად რა снеулебаზე არის აქ საუბარი, მაგრამ ზოგადად უნდა ითქვას ის, რომ ოდესაც ადამიანი მოიხვეჭავს სიყვარულს ქრისტეს და რეულის, ზოგადად მოყვას სიყვარულს ა კენე დატროფირებული ხდება უკვე ამ წუთისთოფლისთვის, მისთვის ხორციელი არაფერი აღარ არსებობს, აღარ ძილი, აღარ ჭამა, აღარ საკვთან ნებასურulis მეხედი ცხოვრება და სწორედ ესე იყო პავლე რო ა ფაქტურად აი მუხლი არ ჩაოხრია და არ დაусვენია არასდროს პავლეს. რავაგის იყო ის აკეთვე საპრობილეში და მამები ამბობენ რომ აი საპრობილეში მყოფი პავლეს სიხარული აღმატებული იყო ქერუბი მსერაბიმების სიხარულზე, რადგანაც აი მის გულში ოქროს ასლოებით წერა იესო ქრისტე. აი აბსოლუტურად ყველა פסოხი, რომელიც ჩვენ გააცოხებს და გაინტერესებს, ხომ ქრისტიანობაში მოცემული არის პავლეს ეპისტოლეებში. ა პავლეს ეპისტოლეებში დესაც მთელი მართმადიდებურ ეს ღვთისმეტყველება და შემდგომი წმინდა მამები, აბადოკიელი მამები და კიდევ სხვა მამები, ა ესე იგი კიდევ უფრო მეტად კაფियोს და ფალსაჩინოს დიან პავლეს ქადაგებასთან ეკლესიის ქადაგებას ჩვენ თვითონ განვარტებიცა გვაძლვენ მათ ქადაგებებში პავლეს ანუ მოგვაწეობის გაშლას. ნუ პავლემ მოციქული იყო ორმაგი მოქალაკეობის მონა, ბუნებრივია მას ჯვარზე ვერ გააკრავდნენ, სირცხვილი იყო, რომაელი ის რომ რომაელი ჯვარზე გაეკრა და მას თავს მოკვეთავენ და მისი მოკვეთილი თავიდან ზედა თაფლი გარდამოდინდა. აა შეგვეციოს მოკლედ ეს ორი მოციკული, ძალიან გახარებული ვარ მე პირადად. დიახ. მათი ხსენების გამო და სხვა მოციკულების შემთხვევაში ესე არ გვაქვს და მეორე მოციკულის ხსენებამდე ჩვენ მარხვა მიმარხულეთ, ანუ მარხვა გავიარეთ. ხან ეს მარხვა შეიძლება 40 დღეზე მეტიც იყოს ეს კონკრეტული. დიახ, სწორედაც ამაზე მინდა ეთქო მამა დავით და აუცილებლად დაუბრუნდებით შემდეგ წმინდა მოციკულების ცხოვრებაზე საუბარს. დაასრულდა პეტრე პავლოვების მარხვა. რამდენად მნიშვნელოვანია ზოგადად მარხვა ადამიანის ცხოვრებაში, ქრისტიან ადამიანის გულის ცხოვრება თქვაობა და რით განასხვავებს სხვა მარხვისაგან, რით განსხვავდება სხვა მარხვისაგან პეტრე პავლოვების მარხვა ზაფხულის მარხვასაც უწოდებენ, როგორც ვიცი. დიახ. ეს რაღაც საკვირდები დიდ მარხვას უფრო მარტივად მარხულობენ ადამიანები, ვიდრე იგივე, თქვათ პეტრე პავლოვების მარხვას თითქოს რაღაც ათანადო და ხდება დაფასება მარხვისა ну а есть сейчас говорят с бравольным фактором маганапирова, ერთ-ერთი ის არის რომ ну არ არის ძიმემარხვა. დიახ. ჩვენი პატრიარქის გლოცაკურთხევით, ოთხშაბათი პარასკევის გარდა მარხვაში ნუ თუ არის საჭიროებათევს ვიხმევთ. აა ხან იყო ხოლმე ესეთი ეს პეტრეპავლოვების მარხვა რომ ერთი კვირა გაგძელდა და ნუ რაღაც ადამიანები როგორც ესე ხდება ხოლმე რეალობაში მეტოქეს რომ ვერაფასებ, ხிறატ მარცხდებიან მეტოქესთან. ან ძალიან საჭირო მარხვა არის, იმიტომ რომ ამ პერიოდში მ თავდება რა დიდი მარხვა, კადეს ეს 50-იანი სატეკის პერიოდი, თანდათანობით ადამიანი იწყებს უკვე სულიერ ძალების მოკლებას და აუცილებლობას წარმოადგენს, რომ ისევ და ისევ მარხვით გაძლიერდეს მის ისული და რა თქმა უნდა, უფრო მეტად მას და კაცნობას აი ამ მოყვაწეებისა პეტრე და პავლემოციკულებისა მიიღებს ის ქრისტიანები, რომლებიც მისავენ რა თქმა უნდა ამ მარხვასა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მარხვას პავლემოციკული არის თორედ ამისი ათელი მაგალითი და ყველა წმინდანი რომლებმაც თავად უფლისგან მიიღეს ეს მտնება რომ ლოცვის და მარხვის გარეშე ადამიანი ვერ აღწევს სრულყოფილებას. თუმცა უნდა ეხა მიზანი მარხვა არასდროს არ იყოს და ყოველას გონირულად ის უნდა განვგოთ რომ ჩვენს სალებს და სიტუაციას თუნდაც ხომ არის ხოლმე ისეთი გამონაკლისი შემთხვევები მოვარგოთ ა ეს მარხვის წესი გააჩინია რა სიტუაციაში მოგვაწეობთ რა გვინდა როგორი სინანული გვაქვს და მარხო კავშიрში არის ინანულთან. აი, გამოსაყოფი არის პეტრე და პავლე მოციქულების ინანულის. ხომ ეხა რა წოდვა ჰქონდათ ისეთი, რომ თელი ცხოვრება ნანობდნენ. აი, პეტრე მოციქული ეკონოგრაფიულად ისე გამოისახება, როგორც დიდი და მწირალი ადამიანი. ყოველი მამლის ყივლის დროს მას ხარეთრემლი გარდამოდიოდა თვალებიდან. იგივე პავლე მოციქული. აი, ჩიткиმის ყოლა ეპისტოლში ის დიდი ინანული თანობს, რომ მე ვიყავი დასაბამში ქრისტიანთა მდევნელი, რომ არ ვარ ღირსი მოციქულად წოდებისა, მე ვარ ნარჩევი მოციქულთაი. და ცოდილთა შორის პირველი მე ვარ. ანუ ეს სიტყვები, რომელიც წარმოითმება ზიარების წინ წამს უფალო და ღირებას ნobile ლოცვა, სწორედ პეტრა და პავლემოციკულების წამსე და მათ აღიარებასად გას და, რა თქმა უნდა, ჩვენც ვtildeობთ რომ აი ამ აღმატებულ ქრისტეს მოყარეს მიუბაძოთ და ჩვენს გულებში შემოვიდეს მაცხოვარი ესოქრისტე და რამდენადაც კიყوارჭე შまりტება identity არის შენი სინანული. აი როგორ რაც მოხდა პეტრე შემთხვევაში, მართლა უყUARTა ისო ქრისტე, მაგრამ ولو ისე მოხდა, რომ ადამინულ უზურების გამო სამგზის უარყო ქრისტე, მაგრამ როგორწ კი გაახსენდა უკვე უფლის სიტყვა და თუ რა ცოდვის ჩამდენი იყო ის, ცხარეს რამლებით ატირდა. პაულე იყო ჭეშმარიტების კადაგებელი, ჭეშმარიტების მაძიებელი და ოდესღაც მიიხთა რომ ამ ჭეშმარიტების წინაღმდეგ მიდიოდა, უკვე რადიკალურად შეცვალა ცხოვრება. ასე რომ, აი ეს ყველაფერი არის ჯაჭური და რო თუ მე მინდა ვახსენო საोच्चარი ქრისტოცენტრულობამ 2000-ის და მისიგ მთლიანად აი ცენტრიში არის მათი ქადაგების ძაცხვარი იესო ქრისტე, ამიტომ აა სამწუხაროდ მე ვიცნობ ისეთ ადამიანებს თუმცა ის საօბრის შემდეგ მათთან საօბრის შემდეგ გარკვეულწილად მათ შეცვალეს ეს მათი სამუღვაწეო გეზი და ასპარეზი ა შეიძლება ადამიანი კითხულობს თ껏 psalmonebs რაღაც გარეგან ხვაჭი არის მარხვის მაგრამ აი იესო ქრისტეს სახელის ხშირი ხსენება და ზოგადად ფიქრი იმაზე რომ თავად ცენტრში ჩვენი გამოხსნის არის ხო ვარია იესო ქრისტე და ყველაზე მეტი სულიერ პატევის მას რომ უნდა მივაგოთ ან ეს სამწუხაროდ ხშირა არის დაჭრდილული მსწონებში და თქმოდა ეს უკვე უმეტესლად ცდება ცხონების გზას აი პეტრო მოციქული ამობს ესეთ ციტყვებს Artsag ar sakhelis khoa imotsemulit sasaqveşe romlitats romlitamsa jer iqo tskhovrebai chveni isaris ieso khristes sakheli igive pavle sakhelis da mimart ieso khristes isa qoveli mukhli modrkes setisani da qveqanisani da qovel manenaman aguaros ramet uphali ieso khristes adidebolat qvtista mamisa sautsari patrioti iqo pavle motsikuli uqarda tvistomebi ebraelebi magram roditsats da inakha tavo cheshmariteba gamoechqada mas uqe monde traditsionuli золя акмесржули რომელიც იყო მომზადება რეალურად ახალი აქмесржуლის მისაღებად, თქმოდა დაუტელობა და გახდა ახალი აქмес მსახური და ის ცნობა რომელიც მას კონდა ზოლაქთ მაშინ უბრალოდ თეორია იყო მანამ სანამ ის არ მივიდა იესო ქრისტესთან და სწორედ დაესწრია თავის ერთ-ერთ ეპისტოლეში რომ თუ გინდა მიიღო განცხადებულობა და დაჯერება იმისა რომ იესო ქრისტე არის მარადული ღმერთი und irtsmonois તો როგორც ძანებს ეწაეთ ინასტარმოტყოლი, უკვე თუ არა ერთმუნოთ არცაგუნის ხმა ყოთ. აუレმოციკुलिस ეპისტოლები, ნუ მრავალ კუთხე და ჭრელში შეგვიძლია განვიხილოთ, მაგრამ აი ყველაზე მთავარი, რომელიც დღეს განსაკუთრებულად გვჭირდება და რომელიც ძალიან ხშირად გვესმის ჩვენ, ეს არის აი მოკლე და ელემენტარული დამოკიდებული ერთმნიშვნელის მიმართ. ურთიერთს სიმძიმე იტვირთეთ და ესრე დააღასრულეთ რჯული იგი ქრისტესიო. დიახ. აა მამა დავით, მოციქულების ცხოვრების ისტორიაზე საუბრობთ და ადამიანებს უბრალოდ გვაქვს განსაკუთრებული დღესასწაული რომელზეც მეტნაკლებად შედარებით ვისმეტი და უსნაკლები ინფორმაცია გვაქვს ხოლმე. აა რამდენად იციან ადამიანებმა პეტრესა და პავლეს ცხოვრების შესახებ და ზოგადად რამდენად მნიშვნელოვანია რომ მათი ცხოვრების შესახებ იცოდნენ ადამიანებმა და ამ დღესასწაულის არსებობის შესახებ. აა ძალიან მნიშვნელოვანი არის ეგ იმიტომ რომ ჯერ ერთი რომ ამ ცხოვრებაში ჩვენ წინამძღოლებ შევიდდება. ხო, აი რა გავაკეთოთ, როგორ გავაკეთოთ? მაგალითები შევიდდება აუცილებლად. აი პავლე ამბობს ესეთ სიტყვას თავის ეპისტოლეში, რომ აა მობაძავ ჩემ და იყმენით ვითარცა მე ქრისტესა. ეხა რა თქმა უნდა, მე შორს ვარ იმაზრისგან, რომ რომელიმე ჩვენთაგანი გაიმეორებს პეტრეს და პავლეს მოციქულების ღვართს. თუმცა ჩვენ ეს სხვა სიტუაციაში გვიწევს მოღვაწეობა, ეხა სად ماشინდელი დრო და სად ღემონდელი დრო. ეხა ის რა საჩვენ წამის მიესდებში ვაკეთებთ და სოციალურ გზით შეიძლება გავწელებადი იყოს ეს кардаგება და ერთ საათში შეიძლება ასეული კილომეტრი გაიარო მოციკულებს ან ფიზიკურად ძალიან დიდი ყვალის გამבולინება უწევდა ძენზე 20 რემლი ოფლის ისხლი და აი ეს ის მოდელი და ზოგადად ეს კристоც ცენტროلوبა რომელიც გქონდათ ამ მოციკულებს უნდა გადმოიტანთ რაღაცნაირად ეს ნუ დაუნერგოთ ახალი გამოწევების წინა შე ასე რომ თუ არ იცი შენ მათი შეوڑება და არაფასებ ამ ყოლაფერს რაც მათ ჩვენთვის გააკეთეს ხო ა სახმარი მასალეული მათ არაფერი არ მეუღიათ. აი პაულე, როდესაც გადაგებს და ასნებს კორინთელებს და სარწმუნოს ხთვისის 60-კულა გადაგებას, ესეთ რამეს ეუნებონ მსხვები მოდიან თქვენ, გარკვეულ ეგარას გიწესებინ, გიმონებენ. მე მოვდივარ და არაფერს არ გხოთ თქვენ, ენაც ვიცლები ემოციებისგან, ყველანაირი სოდისაგან, მოთხოვნილებისაგან. თუ არ მაქვს უფლება რომ წოლენ მოვიყვანო ხომ როგორც რა ადამიანებია მაგრამ არ ვაკეთებ ამ ყოლაფერს თუ არ მაქვს იმისი უფლება რომ თუ კი მე სულიერ წესს და თქვენ შორის თქვენთან ხორცელი მოვიყვანო მაგრამ არა არ ვაკეთებ ამ ყოლაფერს და აი ეს არის მართლაც მაგალითი თითოეული ჩვენთაგანისთვის როგორ უნდა ვიქადაგოთ ქრისტე თანამედროვე ცხოვრებაში უანგაროდ სიყვარულით და მაშინ ყოლაფერი gekneba აბსოლუტურად ნუ იქნებით წيرოდ მორწმუნეები რომ რაღაცას დაგვაკლებს უფალი ყოლაფერი გვექნება აگرეთ ჩვენ აი ნახეთ როგორ არის რომ აი ამ დიდი ერცმენიდან და მოშორნეობიდან გამომდინარე ისინი საფრთოს ინატლისთანაც იდანე ხდებიან ხო რა არის ჩვენი ქრისტიანული მოვაწეობის მიზანი რომ ეზიარო თაბორის ნათლს პეტრე მოციქულმა საკუთારે თვალებით იხილა თაბორზე გამszკინებული უფალი და პავლემ ნათლის სახით მიიღო ზეციური უצება ან თუ გინდა რომ ჩვენც გავunatzelდეთ აუცილებლად უნდა ვიცოდეთ მათი ცხოვრება, ცხოვრებაში მათი მეოხებით უნდა გავეკვალოთ გზა. ა პავლე შეგვაგონებს ჩვენ რომ ოდესაც თქვენ გახარდგსა გასაყრთან და წოდვის ჩადენის სრულები მოგეძალებათ უბრალოდ ახსენეთ წმინდანები და ჩვენც ესოდენი მაქუს გარემოდგომილი სიმრავлец წმინდათაი სიმზიმე ყოველი განუშოროთ და მ Straf momovali იგი წოდვაო და კიდევ ერთი არ დაგავიწყდეს უფალმა ამცნო მოციქულებს რომ თქვენ მომლებ დაუტევეთ ყოველივე და შე მომიდეთით მე მერメსტამას შობასა. რაჟამს დაჭდეს ე კაცი საისახლართად იდებსათა აა დაასხდეთ თქვენსა განშოთ ა12 ტომთა ისრაელისათო. ა12 ტომში გულისხმობა როგორც აპოკალიფში არის საგდობთ მთელი კაცობრიობა, მთელი სამყარო და ბუნებრივია ხაროცა შენ მიდიხარ მსახურებაზე და მეოხებას ითხოვ პეტრე და პავლე მოციქულებისგან წარმუნებულიყავი რომ ისინი არ დაქტოვებინეს ისინი თავენტ ლოცო ყურთხევას გამოგიგზავნიან და ეს კავშირი აუცილებლად უნდა წარმოდგეს ჩვენსა და მოციქულებს შორის რადგანაც მისია და მიზანი მათი მოღვაწეობისა იყო მხოლოდ ეს რომ ეკლესიები დაეფუძნებინათ და ადამიანები შემოსულიყო ეკლესიის ვისავშეში და თუ ჩვენ არ შევედით ამ ვისავშეში და ეს ხორცწელი მდგომარობა არ გადავლახეთ მაშინ არ მოიქნება ყოლაფით არ მოიქნება გადაგება არ მოიქნება მათი მოღვაწეობაც ასე რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მამადავით დაახლოებით ერთი წუთი გვაქვს დარჩენილს ასაუბროთ რო თანამედროვეობა ახსენეთ თანამედროვე ცხოვრება და მივდგეთ თქოთ ჩვენს საუბრის ბოლოს აა რამდენად არსებობენ დღეს თანამედროვე ცხოვრებაში ადამიანები რომლებაც შესაძლოა გამეორონ პეტრესა და პავლეს ცხოვრება მათი 8 წლიი უბრალოდ არ ვამბობთ არგულის ხურდათ რა თქმა უნდა მოწამეობრივი დაღსრულებას როგორია თანამედროვე ცხოვრება დღეს და რა გასწავლის ზოგადად მათი ცხოვრებიდან გამომდინარე დღევანდელ ცხოვებას როგორ შეაფასებთ აბა და არ უნდა დაიჯეროს ეს აცღაურებას მიბაძოს, მაგრამ ამას ოფალიში იაფასებს. ალბათ არწმუნებული ვარ დღესაც არიან მათი ღვაწლის მიბაძველები, რომლებიც ფაქტურად აი აი მიიერარქიაში მათ გვერდითგანან და მათებურად იყუციან სამცხოსთვის ძრუნველობენ ყოვლად უანგაროთ برალოდ თუ ნუ სიტუაცია არის განსხვავებული და ეხა ერთ-ერთი ერთში მიბაწვა ეს არ მოგენელა და არც უნდა განეზრახოს ვინმე რომ ეხა ზუსტად ისე როგორც მოციკულებ მოგვაწევდნენ ისე ეს უნიტონში გადმოიტანოს მათი ღვაწლი აა რომ არ იყოს ეს გადაგება და ღვთისმეთყველება და ეს სწოცხალი გადაგება ხომ სასულიერო პირსა და მრევლშორის მაშინ ეკლესიაც მყტარი იქნებოდა და მაშინ ჩვენ აქ არ ვიქნებოდით ეხა დღეს ვინაიდან და რადგანაც სამყარო აგზელებს და ის არსებობს ეკლესია ისევ და ისევ გადაგებს და თავის მისიას უצმინდესაც განაგებს შეიძლება ითქვას რომ დღესაც არიან მათი მომბაძავი христиანები მე არ მომბო ყველა სასულიერო პირებს ეიტომ გადაგება ეს შეიძლება ყველა მიქადაგოს საქმით სიტყვით ლოცვით ელემენტარული ეს ღიმილი ხშირად როცა ადამი ცოდვილი ადამიანი მოძიქვათ ეკლესიაში და მას განცდი აქვს ეს ოდვილობა ხო, შენ სიყვარულით უნდა მეყვი, როგორც პაული ამბობს, რომ ვინც ყველაზე მეტად სწოდვილია, იმას უფრო მეტ პატივს მიაგებთო, რომ რაღაცნაირად არიფიქროს, რომ მისი ადგილი არ არის ეკლესიაშიო. ასე რომ მე ვიტყოდი, რომ დღესაც სწოცხალი არის ეკლესია და როგორც ამ ცხოვრებაში ისინი მართლაც შეაკოდნენ იმას, რომ ეკლესიები დაეფუძნებინათ და ქრისტეს გადაგება გაეშალათ. დრეს ისენი უფრო მეტად პეტრე და პავლე მოციქულები არიან მეოხნი და გაძლიერებენ ჩვენ ეკლესიის გაძლიერებაში და ძალიან საგულისმოვ არის მათი საwebdriverელი ლოცვა და პატრიარქი ჩვენ გვირჩევს რომ ლოცვით შეხirat მომართოთ პეტრე და პავლე მოციქულებს და მათი მსხვერპლი და მათი მოწამეობა ყველაზე მეტ მსხვერპლად მიითवला მას ხوارმა იესო ქრისტემ ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ გილოცავთ განდეგო დღეს. მივულოცავ თელ საქალაქო სტადიონში დაბადებით. დიდი მადლობა შეახსენეთ კიდევ ერთხელ საინტერესო საუბრებში. ზღვის უმანში მდებარე ყოლაツ მთა ხუთი შობლის მიწინების სახელობის აძრის ძირამ ზღარი მხდალი დავით მქრობიშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.